საათი მაუწყებს რომ დაწყება შეგვიძლია და სეზონის პირველი გადაცემა გვექნება სიცილიიდან ქალაქ კატანიიდან და ვფიქრობ ძალიან საინტერესო სტუმარს გაგაცნოთ რომელიც წლებია უკვე იტალიაში ცხოვრობს არა კატანიაში და თუ რატომ არის ახლა კატანიაში თავად მოგიყვება მაია მოგესალმები ახლა ბონჯორნო თუ ბონასერა ბონჯორნო ხო ბონასერა ბონასერა მოგესალმები მე მინდა რომ ცოტა უფრო მეტი მოგვიყვე საერთოდ რამდენი ხანი რაც იტალიაში ხარ შენ ასევე გარდაცეკვისა ხარ რეგენტი და ჩვენ მქონდა სიუჟეტი და იქ ჩანდი შენ აი ამ ყველაფერზე მინდა მოგვიყვე მოდი ჩვენ სტილოსთან ჩამოვსვით როგორ მოხდა ეს სამი ადამიანი დაუწოთ ეს გამართული გუნდია გამართული და ფთები წირვა ლოცვა ხო აი როგორ მოხდა როგორ იკრიბები და არიან თუ არა ისეთები რომლებიც არაფერ არ იცოდნენ და მომდენ და ეს რა მაგობლები არიან ემიგრაციაში კიდე უფრო ორმაგად მძაფრია ეს ყველაფერი მონატრებას გვიფარავს ამით ჩვენ ერთი დიდი ოჯახი ვართ ზუსტად მინდა ხაზგასმით აღნიშნო мама ანდრიას დიდი წვლილი ამაში რომ არა мама ანდრია დღეს ჩვენ ასე ვერ ვიქნებოდით ჩვენი მეუფე აブラამის ლოცვა კურთხევა რომ არა დასავლეთ ევროპის ეპარქია არა მარტო ჩვენ ამ ეპარქიაში შემოვალი სხვადასხვა სამრევლები რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში არიან დიახ არიან გაბნეული